შეგიძლიათ აი ეს ჩვენი დღევანდელი განცხადება ჩათვალოთ აქციის ოფიციალურ ანონსად, როდესაც მთელ საქართველოში შეგროვდება ეს ხელმოწერები, როგორც კანონპროექტზე, ისე პეტიციაზე, შემოდგომის დასაწყისში, როდესაც ამის ჩაბარების დრო მოვა, ჩვენ უნდა ჩავატაროთ ერთად დიდი აქცია, რომელსაც სხვა რაღაცა დღის წესრიგიც ექნება, მაგრამ მისი კულმინაცია უნდა იყოს აი ამ საერთო საქმის, საერთო შრომის ჩაბარება მთავრობაზე იმისთვის, რომ მოხდეს ძალიან ნათელი დემონსტრაცია, რომ ქართულ ხალხს ეს თემა აწუხებს, ქართულ ხალხს ეს თემა ანაღვლებს და მით უმეტეს არჩევნების წინ ხელისუფლებისთვის ეგეთი რაღაცის დაიგნორება არის ყველაზე რთული. თუ როდესმე არის ეფექტური ხელისუფლებაზე ამ თემით, ესეთი ფორმით, კანონის ფარგლებში რო ჯდება მიწოლა, არის ეხლა. ყველაზე ოპტიმალური გზა არის ეს. ამიტომ შეგვაკრებიეთ ათობით ათასი და ასობით ათასი ხელმოწერა, რომ დიდი ლეგიტიმაცია ქონდეს და როდესაც ამ ყველაფრის ჩაბარების დრო იქნება, გამოდით ერთად ვაჩვენოთ, რომ ამ ქვეყანაში ნაცქოცების ერთმანეთში გარჩევების გარდა ხალხს მართლა ქვეყნის ბედი და ქართველების ბედი ანაღვლებს. ჩათვალეთ ეს აქციის ოფიციალურ ანონსად.